这是当然是同来，亲戚圈的国人年纪全来。 რა, ჩინურ სიმღერას ვღერი ხარ ბუქსი? კი. რა ჩინური სიმღერა, ე? მასეთი იყო რა, მე მოусმინე და ეხლა გავიგე, შენ იყო. სინკო შაუ შინჩა შაუ რა არის ეხლა რა წესიერი იმღერე თუ არ გამაგიშვი ეხლა. რა გავაკეთო, ჩინური მიყვარს. ჩინური მიყვარს. ნუ გადაბრიე გოგო, რა ჩინური, რა ჩინური. მიყვარს, კი არ გავაკეთო. როგორ არის ჩინურად ისა გამარჯობა, იცი? კი. აბა როგორ? ჩინ ჩინ ვა. შენ ხო არ გაგიჟებულ ხარ. რა ჩინ ჩინ კვა გოგო. ალო, добрый вечერ. არ დათურე გოგო. იმენა ნიკა ადიკაშვილი ხარ რა ჩვეულებრივად ჩემ თვალში. სალამაზო ჯომლეთ. მამამზე. როგორ მღეროდი? მინდა გავიგო ჩვენი გზებისა დაიყო შენ ცხოვრებაში ვიყავი თუ არ ვიყავი იქნებ რაც იყო მონატრება სულ დაიყო როგორ არა. კაი ამინდია და შეგვიძლია ცოტა ზაგარიც მივიღოთ. ზოგი ჭუმპალაოთ. ჭუმპალაობა ეხლა თავის თავი. ე, რას დატანტალებ? წამოწექი და მეც წამოვწევი ეხლა და ცოტა ხანი ვიზაგრაოთ ჩემი ცხოვრება. მომეცი ეს ჩანთა. რა? დიდი ჩანთა. მე უნდა ვატარო. შენ მოიცე ეს ამას მე წამოვიღებ, რა გინდა? მოდი ეს გავცოლოთ რა. აა და მაგიჩენებრი? გეხმარე? მეხმარები ვაიმე ჩემი ცხოვრება. ესეც მომეცი. მოდი ესეც ჰა? ესეც მომეცი. ესეც მე მთელი ჩანთებს, ყველა ჩანთას შენ წამოიღებ და მე ესე ვიარო ამ ხელა კაცმა? ხო. ახ რა გიჟი ხარ? ესე წავიდეთ? აი ესე წავიდეთ. Все сказала. მე მეგონა ის იყო, ის ჩემ დამიგო და იქ მივედი. აგერიე? წამო ჩემი ცხოვრება. მამიკო როგორ უნდა აგერიო სხვაში? შენ ყავს ერთადერთი მამიკო და ყველაზე მაგარი. შემხანთი და სხვა იყო და წამოვედი აქ. აი ა? დაგეწო, ჩანგალი ჩაარჭე აი იმაში ყუნწში. როგორც არა ეგრე კი ხო აი მან, ხო? როგორც გვერდულად აი უნდა შეურჭო, შეასო. რავი, რაღაცა კაი, მე გადმოგიღებ, კაი, დაიკიდე. ერთ წამი. აჰა, გადმოგიღებ. მომიცე მე კაროჩე, შოკოლადი ნაღებით მე შეგაყვარე რა, ეგ ლიმონადი. გახსოვს თავიდან არ მოგწონდა და იმდენჯერ დაგალევინე რომ შეგიყვარდა. რა გინდა მაროჟნი? კი. წავიდეთ? შოკოლადის მოსხმა. შოკოლადის მოსხმა გინდა? აი მოგესმა. ორივეზე? ორივეზე. კაცური საჭმელები ხო გევასება? რატო წვეთავს? რა წვეთავს? თიანი რაღაც. მაგას მოიცა ის უნდა დაასხმა რა თქმა უნდა. რა? კეჩუპი. ზაღს გინდა აჭამო ხინკალი? ხო. ზაღლები ხინკალს არ ჭამენ. მაგ დანას შაგირჭო თავში და შემდეგ რო ივლი კრუხივით ნახე. თავში უნდა ჩამარტყა დანა გუქს ეგ რა იყო რა სიველურია. ვაიმე. ჩემი ლამაზი. რა გიხარია, რო გამოდი ქეცი არ გადაგდოს ე. ჩემი ძმა. ნიკა, რაღაც ვარდისფერი გაქვს მაიკა. ვარდისფერი, მოვარდისფრო. ვარდისფერი გაქვს. ერთ ფერებში ვართ მე რა გინდა მე შენ. მეჩვენება ვარდისფერი. ეჩვენება, იმიტომ რომ თქვათ ვარდისფერი არ არის. წავედით. სურათი გინდა გადაგიღო. რო პოზიორებს. არ გატეხო ეხლა, რა გიდაანებე თავი. აი მე ჩემი მზრუნველი გოგო. ვიცი რომ აგიყარ და არა კიდე ის. ჯიგარი ხარ. გაშლილი ხმები რა მაგრად გიხდება, გოგო დაღამდა, წავედით, წავედით. გეყოფა ეხლა მაინც მოვედი. კიდე მე მეყოფა ბიჭო, რა? რატო ხარ ნაგლი? ეხლა მოვედი. ჩემნაირი. და არა კიდე. ბოლოს მოვედი. რა რო აქეთა აქ პრეტენზიები, ნუ. მაგაზე მარტო ვერაფერს ვერ იზავ. დაში. ხომ არა შენ რო ამდენი რამე მოგვაქვს და მამიკო რო ესე ცარიელი მოდის, სირცხვილი არ არის? ხო და რატო აიჩარე ეს ყველაფერი, რატო გამომტაცე ეს ყველაფერი? იმიტომ რომ კარგად რო დალიო პივა. კარგად რო დავლიო პივა? დოინ. რა პივას, აუ, ესეთი პივა დაგილევია ხალხ, ნუ. რაღაც საოცრებაში.